და თავდაპირველად მე მინდა მიხეილ სააკაშვილის მომხრეებს და ნაცმოძრაობის სექტას მიულოცო ქალბატონ გიული ალასანიას დაოჯახება. ესე იგი, როგორც სოციალური ქსელიდან გებულობთ, ქალბატონი გიულის რჩეული გახდა მიხეილ სააკაშვილის პირადი ექიმი გიორგი ჩალაძე და დღეიდან გიორგი ჩალაძე, გარდა იმისა, რომ პირადი ექიმი იქნება სააკაშვილის, ასევე იქნება მამინაცვალი და ეს ბედნიერება მინდა რომ აი რა ვიცი ყველაფერ საუკეთესოში გადაზდილიყოს სააკაშვილის და მისი ოჯახისა. მე ჩვენ დღენახევარი გავატარეთ იქ სტრასბურგში და ისე დავიღალე. ვერ წარმოიდგინე და მე ვფიქრობდი რატო ესე რატო დავიღალე ყველას უფრო მეტი დატვირთვა მქონია და არ დავღალე. იმიტომ რომ დავღალე ემოციები, ძალიან ემოციური დღე იყო. მე კიდე მეც გამიკვირდა ისეთ მათი ასეთი დამოკიდებულება და აი ამ ყველაფერმა ისე დამღალა და წარმოიდგინე. სამული გამო წურული ლიმოზინით. ეხლა ვიღაცამ შეიძლება თქვას ყველას თავის ცხოვრება აქვს და ხა ნუ გასაგებია, მაგრამ ეხა პრეზიდენტის მეუღლის და პრეზიდენტის მithumetes ყოფილის ოჯახის გარკვეული ცხოვრება მთელ საქართველოს აინტერესებს. ეხა ვიღაცა ჩიბურდანიძე თუ რაღაცა მამა სახლისი თუ ვიღაცა რო იყოს, ეხლა არ გეტყოდით ამს და არ გაცნობდით ამ სიახლეს, მაგრამ თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ ეს ოჯახი არის ქვეყნის პირველი პირი იყო და მისი ოჯახის ყურადღების ცენტრი იყო, ამიტომაც მაღალი საზოგადოებრივი ინტერესთან გამომდინარე გვაინტერესებს მათი ბედი. ხა სააკაშვილს კარგად მოგიხსენებას, ერთი კანონიერი, ორი ცოლი ყავს, ერთი სანდრა, მეორე ეს ლიზა იასკო, ერთი კიდე სოფონი ჟარაძისგან კიდე ყავს, რა ქვია, ბავში შეეძინა. ეხლა ხანს კიდე რა ვიცი რამდენი ყავს, აგერ ქალბატონი გიულიც არ დაიკნეხის ამ მიმართულებით სიმცირით მქმრების, ახლაც აგერ ახალგაზრდა კაცს გაყვა ცოლად და მოკლედ რა ვიცი, ეტყობა გიული ალასანიამ ვერ აიტარა საკუთარი შვილის უბედურება და ამიტომ გათხოვდა რომ ეს დარდი მოხსნო და მას და რა ვიცი, ეს დარდი ალბათ შეუსუბუქებს ბატონი გიორგი ჩალაძე.